რამდენად წამსვლელია ჯერ ერთი ყველაფერზე ეს ხელისუფლება, მათ შორის აი იმ ხერხებზე, რაც ჩვენ ამ დღეების განმავლობაში მცდელობები უკვე ვნახეთ, მაგრამ საინტერესოა აი თუ გამოდიან რაღაც კონტაქტზე, თუ უნდათ რომ აი გიორგი გახარიამ ერთის მხრივ თქვა, რომ ქუჩის ოპოზიციაო, მეორის მხრივ ამბობდა, რომ მოლაპარაკებისთვის მზად ვართ ოპოზიციასთან. აი რა შეიძლება იყოს საკითხი და თუ არსებობს საერთოდ ასეთი თემა, რაზეც შეიძლება რომ წახვიდეთ მოლაპარაკებაზე და მაინტერესებს რამდენად ხანგრძლივი და რთული პროცესის დასაწყისია ხვალინდელი დღე. თქვენ რას მიხედავთ, როგორ ხედავთ? არავინ არ იცის ეს პროცესი რამდენი ხანი შეიძლება ამ პროცესს დასჭირდეს. შეიძლება ძალიან სტაფადას დამთავრდეს ხელახალი არჩევნებით, იმდენად ძიმე მდგომარეობაშია ქვეყანა და იმდენად ღრმა კრიზისში შევდივართ. ეხლა კიდე ამ ფულის ხარჯვით რაღაცები უჭირავთ ხელში და აი ცდილობენ რომ რაღაცა სურათი შეინარჩუნონ. მაგრამ საბოლოო ჯამში ამის გაკეთება დიდხანს შეუძლებელია. მე მგონია რომ რა ვიცი ახალ წლამდე ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი იქნება ამ ქვეყანაში ძალიან გაბრაზებული იმ სიყარებით, რა სიყარებეში ცვალთ. მით უმეტეს ამას დაემატეს რაღაცა იდიოტური შეზღუდები, რომელიც ორ შაბათიდან შემოაქვს, ამას გასაგებია ხა პოლიტიკური მიზნით აკეთებენ, მაგრამ მაგას ხო კონკრეტული ეკონომიკური ეფექტი ექნება. კიდე უფრო ზღუდავენ ადამიანებს შორის ინტერაქციას და ეკონომიკა მეტი კი არაფერი არის, არის ადამიანებს შორის ურთიერთობები, რაღაცების გაცვლა და მანდ კიდე ჩამკეთ რაღაც მექანიზმებს აკეთებენ. ანუ კიდე უფრო გვაღარიბებენ ამისადაც გაღატაკებულ ქვეყანას. სინამდვილეში მაგის შინაარსი ეკონომიკური ეგ არის. ამიტომ ეგ გონია რომ კაცმა არ იცის, ანუ თუ ესე გააგრძელებენ, კაცმა არ იცის ეს როდის დასრულება. შეიძლება ძალიან სწრაფად დასრულდეს, თუმცა მეტახები გიგიზო შეიძლება ეს იყოს ხანგრძლივი პროცესი, მაგრამ ამ პროცესს ნებისმიერ შემთხვევაში ერთი დასა სრული აქვს და ეს დასასრული არის ის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიქნება ხელახალი არჩევნები, რომ შეუძლებელია ამ ხელისუფლებამ შეძლოს კიდე შემდეგი 4-წლიანი ვადის ბოლომდე მიყვანა. ეს არის სრულად გამორიცხული, ანუ გასაგები რომ იყოს ამ ქვეყნის მოსახლეობის 9%-ზე მეტმა, თუნდაც იმ რიცხვებით, რაც ტაბლოზე თვითონ დაწერეს, უარი უთხრა ამ ხელისუფლებას და ის ხალხი, ვინც ამ 9%-ზე მეტმა აირჩია საკუთარ წარმომადგენლად მთავარ საკანონმდებლო ორგანოში, არავინ არ შედის ბოიკოტის რეჟიმში და არ შედის პარლამენტში, ანუ პოლიტიკური პროცესი ნებისმიერ შემთხვევაში არის გადმოსული პარლამენტის გარეთ. შეუძლებელია რომელიმე ესე თავისთვის ძალით მისემული ლეგიტიმაციით ხელისუფლება შეძლოს ძალაუფლების შენარჩუნება 4 წელი. მე მაგის იმჯერა. ამიტომ ხვალ არის კიდე ბარემ ამას დავნე, ხვალ არის ძალიან მნიშვნელოვანი აქცია. აუ ადამიანები შეიძლება სხვადასხვა ტიპის განწყობებით მოდიოდნენ ამ აქციაზე. მათ შორის შეიძლება სხვადასხვა ტიპის მოლოდინებით მოდიოდნენ ამ განწყობაზე. შეიძლება მათ შორის ბევრს ქონდეს მოლოდი რომ ხვალვე ამ აქციის შედეგად ხელისუფლებას დავამთავრებდა ასე შემდეგ. ანუ ეგეთი ადამიანები ცდილობენ. კი, იქნება ეს განწყობა სამ. მე მგონი ხვალინდელ აქციას აქვს ძალიან კონკრეტული ერთი მიზანი. ხვალი ქონა გამოვიდეს რაც შეიძლება ბევრი ადამიანი მიუხედავად იმისა რაღაცა აქციის ფორმა მოსწონთ, მიუხედავად იმისა მოსწონთ თუ არა გამომსვლელები, მიუხედავად იმისა მოსწონთ თუ არა თითოეული გამომსვლელი, რა სიტყვის ან რა ვიცი რა მუსიკას დაუკრავენ, ან როგორი გაფორმება იქნება, ამას არაფერს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. შეგიძლია საერთოდ მოხვიდე არაფრის და არავის მოსასმენად. მე მაგისთვის მივდივარ ხვალ როგორც ერთი გაბრაზებული მოქალაქე, მაგრამ ხვალ უნდა გამოდეს ბევრი ადამიანი, რომ სიგნალი იყოს, გასაგები იყოს ხელისუფლებისთვისა და ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვისაც, რომ ამ ქვეყანაში არის ძალიან ბევრი გაბრაზებული ადამიანი იმის გამო, რომ მათ წაართვეს არჩევანი. ამ აქციას ხვალ ეს ერთადერთი მიზანი აქვს, რომ ესეთი მძლავრი სიგნალი გაუშვათ ყველა მიმართულებით, რომ ყველამ დაინახოს, რომ ჩვენ ამის ამტანი არა ვართ, ჩვენ არა ვართ მონები, ჩვენ გვინდა თავისუფალი ქვეყანა. ეს არის ამ აქციის მიზანი. მინდა რომ კიდევ ერთხელ განმარტოთ აი ეს ყველა. მე თვითონაც გამარტეს, მეც გამარტე. არაფერი გასაკუთრებული მათ არ უთქვამ. ოპოზიციური ერთიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ რამეს მივაღწიეთ, მთელი ამ თვეების განმავლობაში მივაღწიეთ ერთიანობით. ანუ ჩვენ ერთიანობით მივაღწიეთ პირველ რიგში იმას, რომ საარჩევნო სისტემა, რომელიც უნდა ყოფილიყო სულად პროპორციული და გადაგვაგდეს, მივიღეთ იმასთან დაახლოებული 120-ზე. ჩვენ ვარ ყოფილიყავით ერთიანი, შეუძლებელი იყო ამის მიღება. იმის შემდეგ თუ კი რამე ოპოზიცია მიაღწია და მათ შორის ამ შედეგებსაც აშედეგებით თუნდაც ტაბლოზე დაწერა ცესკო, რომელიც გაყალბებულია ის, რომ საბოლოო ჯამში სრულად პროპორციული სისტემა რო ყოფილიყო, ხელისუფლება ჩანს რომ არ ხდებოდა, ამასაც მივაღწიეთ ერთიანობით. ერთიანობის გარეშე ჩვენ ასურაც ვერ მივიღებთ. ამიტომ რა ვიცი, გიჩის ყველა განცხადება იწყება და მაგითა მთავრდებოდა მაგითი, რომ ჩვენ ვიყავით და ვართ ოპოზიციური ერთიანობის მომხრე. ოპოზიციის გარეშე არაფრის გაკეთებას გიჩი არაპირებს. ავი 7 ჯერ ახსენე და მართლა აღარ მიგამის. ზედმეტად კიდე ახსნა. ჩამონათვალიდან ერთ-ერთმა პუნქტი ეს პარლამენტში შეესვა. შემიძლია გავიდე უკვე ბეჯერ ისაუბროთ მაგაზე, მაგრამ მანდაც კონტექსტი იყო ეგრო, თუ ხელისუფლება რაღაც დათმობაზე წავა ისეთზე, რომ ოპოზიციის ეს შეიძლება იყოს მისაღები. ონ ესეც უნდა დამთავრდეს ხელახალი არჩევნებით. მაგის ვერსია ახსნა, მაგრამ მანდაც საუბარი იყო იმაზე, რომ ეს უნდა იყოს ოპოზიციის ერთიანი პოზიცია და არა ის, რომ გიჩი სადმე შეესვა საპირებს. ყველა გამოსვლაში ია
რაღაც მეც ვახოზდარის გიჩელი თუკი სადმე რამეს ლაპარაკობდა ამას უსვამდა ხას რომ ოპოზიციური ერთობა არის მნიშვნელოვანი ამის გარეშე შეუძლებელია და მართლა გიჩი ხო გიჩი თან სპეციფიური პარტია ვართ იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენი სლოგანი იყო გიჩი პარლამენტში 4 წელია ჩვენ პარლამენტის გარეთ ვიყავით და 4 წელია მართლა მიზანი ქონდა რომ პარლამენტში შევსულიყავით მეტი პოლიტიკური ბერკეტები მოგვეპოვებინა რომ გავლენა ქონდა პოლიტიკურ პროცესებზე მაგრამ ამ გავლენას ქონდა კონკრეტული შინაარსი ან ჩვენ გვინდა კონკრეტული რაღაცების გაკეთება მართლა გვინდა ამ ჭაობიდან ქვეყნის ამოთხრევა და ვიცით სადგადის რეფორმები რომელიც არის გასაკეთებელი. ბაჭო თვეები დავხარჯეთ ამ ოპოზიციურ პარტიებთან აქ ვიცით და ყველასთან რომ კონკრეტული შეთანხმება მიგვეხტია როგორ გინდა შევცვალოთ. კი ბატონო და თქვენ ამ კუთხით ძალიან აქტიურობდით ნამდვილად. და განაცხადება და კიდე შევა სხვა სფეროებს რო ფიზიკურად დრო არ ესწრება თორე ეს იყო ჩვენთვის სამი ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო. ამის გაკეთება გვინდა ამ ხალხთან ერთად. ვინმეს ახლა მართლა მოწონს ოპოზიციურ პარტიები არ მოწონს ჩვენც ვაკრიტიკებთ ყველას ვაკრიტიკებთ არ გავჩუმებულა თელი წინასწარ შეპროდო თუ კი რამე არ მოგწონდა ყველას ვაკრიტიკებთ მაგრამ ეგ ხო არ არის თავი თავარიო ჩვენ შევძელით დავჯექით ვილაპარაკეთ და ვიპოვეთ გადაფარვის წერტილები შესაბამისად რო გეკითხებოდნენ მათ შორის კოალიციაში შეხვალ თუ არა ივანოში და ჩვენი პასუხი იყო ის რომ ეს შეუძლებელია იმიტომ რომ ამ ხალხთან ვარ შეთანხმებული რისი გაკეთება გვინდა ისინი საერთოდ არ გველაპარაკებიან თუ ამის გაკეთება გვინდა ამის გაკეთების რესურსი არის აკეთა ფლანგზე ოპოზიციასთან ერთად შესაბამისად გიჩისთვის მართლა გუცფელად რო დაფიქრეთ ანუ პარლამენტში შესვას აზრი აქვს მარტო იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია შედის და ამის გაკეთების შანსი გვაქვს თუ არა და ბოიკოტის რეჟიმში გიჩი სინამდვილეში სხვა პარტიებთან შედარებით ყველაზე კომფორტულია და 4 წელია პარლამენტის გარეთა ვარ ჩვენ პრობლემებისთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი ბატონო სხვა პარტიებში ვარ ბევრი სხვა პრობლემები ქონდეს მაგრამ რომელიმე კონკრეტულ პარტიას იმიტომ ხომ არაზრდელენ რომ წადი ეხა შენ პარლამენტში დაჯექი და კომფორტი მოიწვე იმიტომ რომ მისი ცხოვრება უნდა არა რა თქმა უნდა მე უბრალოდ იმის გამინდა რომ სხვა პარტიები საპარლამენტო პარტიები რომლებიც იყვნენ ამ პერიოდის განმავლობაში იმათთვის გაცილებით რთულია პარლამენტის გარეთ ოპერირება იმიტომ რომ შეჩეულია რომ საპარლამენტო ტრიბუნა გაქვს და სულ სხვა რესურსი გაქვს გიჩისთვის გიჩი რა 4 წელია გარეთავარ და გარეთ ვისწავლეთ არა თუ ვისწავლეთ არსეობა გადაურჩით გავძლიერდით გავიზარდეთ და ძალიან ბევრი მხარდამჭერი მოიქცეთ არც რაღაც ჩვენ საბიუჯეტო დაფინანსებაზეც უარი გვაქვს ნათქვამი და არც ავიღებთ არასოდეს და ამიტომ ეგ მაგაზეც კი არა ვართ სპიცზე ჩამოკიდებული ანუ ყველაზე კომფორტულა თუ ვინმე შეიძლება იყოს გარეთ რავი გირჩი არ გამობრძმედილი ვარ ხო ეს ერთი ანკესიც გადმოაგდეს რომ დაფინანსებაზე ეს ერთი რამე მაგრამ მეც მინდა რომ უბრალოდ იმაზე ვისაუბრო რაც ეხლა მგონია რომ ყველაზე მნიშვნელოვანია კონტექსტი მინდა რომ ავხსნან ხვალინდელი დღე რატო არის მნიშვნელოვანი აუ ჩვენ ეხა ვართ ჭაობში. აუ ამას მგონია რომ რაღაცა საყოველთაო კონსენსუსია ქვეყანაში. აუ ეს 58% არაფერს არ შეიძლება დარწმუნებული ვარო მართლა ვინც ოცნებას დაუჭირა ხარი, ისინი ან ილუზიებში არიან, ან უბრალოდ ფინანსური ინტერესი აქვს, ჩამოკიდებული არიან ბიუჯეტის ფულზე და ამის გამო მიდიან და უჭერენ ხარს თორე ისო ჭაობში ვართ და სტაგნაცია გვაქვს და პერსპექტივა არ ჩანს. იმათაც აქვთ ეს განსა დარწმუნებული იმათ უმრავლესობასაც რა. აუ მართლა ეხა ქვეყანა ჩაკეტილი აქვს და ორშაბათიდან სახლში წკეტავენ, მაგრამ ქვეყანა რო გახსნილიყო, იცნება. ამ 58%-დან რამდენი იყო ნამდვილად ქართული ოცნების მართლა იდეური მხარდამჭერი ეს არა მე მგონია რომ დიდი ნაწილი ნახევარზე მეტი ამბავია ჩვენებს კონკრეტული ინტერესი აქვს ფიქრობს რომ დღეს არის ჩამოკიდებული რაღაცა სიფში არიან აიფში არიან სადღაც არის რომ რაღაც სახელმწიფო კომპანიაში გაფორმებული ან რომ რაღაც სამინისტროში და თვითონაც იცის არაფერს არ აკეთებს 85%-იანი მხარდამჭერი ახლა უნდა ბიზნესი არა ხო თვითონაც იცის რომ რა იდეაში უსაქმურები არიან პროსტა არიან სადღაც გაფორმებულები და რაღაც ხელფასი იღებენ და თამაშობენ რომ ვითომ რაღაცას მუშაობენ ეს კიდე კარგ შემთხვევაში, ცუდ შემთხვევაში კიდე აქტივისტობენ ამ ბიუროკრატიაში და რაღაც იდიოტურ რეგულაციებს და რაღაცებს იგონებენ, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი არის ისო სრული უპერსპექტივობა. ანუ ეს განცდა ყველას დღეს, ანუ იმ ხალხსაც კი რომელიც არჩევნებზე არ გამოდის, არჩევნებზე არ გამოდის იმის გამო, რომ სრული ნიჰილიზმია, არ ჯერათ რომ რამე შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ უპერსპექტივობის განცდა არის. ამის გამო რომ მართლა ახალგაზრდები გარბიან ქვეყნიდან, ოღონდ სადმე გაასწრონ ან სამუშაოთან სასწაო და აქეთ გამოხედვა აღარ უნდა. ამ უპერსპექტივობის ატანა ხალხმა სადა ანუ ორი ვადის მიცემა ისეთი ხელისუფლების როგორიც არის ქართული ოცნება რომელიც რასაც შეეხო ყველაფერი გააფუჭა მართლა ანუ ერთადერთი რაღაცა პოზიტივი რასაც ხალხი აძლევდა ყოველებში იყო რომ უფასო ჯანდაცვა გააკეთეს მაგრამ ეხა ხო ყველამ დაინახა რომ შემდეგში არც უფასო არის ყოველწლიურად ასობით მილიონი ლარის დამატება ჭირდება და ჩვეულებრივ ფულის საკეთებელ ცხებად გადაიქცა საავადმყოფოები და არანაირი სტიმული არ ჩადებული რომ ხარისხი გაუმჯობესდეს და ან ფასმა დაიწოს კატასტროფა ხდება მანდაც ანუ არაფერი არ მართლა ვერავინ ვერ დაასახელებს სფეროს რომელსაც შეეხენ და რამე კარგი გამომდგა. პირიქით, ყველაფერი გააფუჭეს და ამ ეს განცდა ყველაში არის. მაგრამ ორი ვადა მიუხედავად აი ესეთი უნარობისა, ორი ვადა მიცა ხალხმან ხელისუფლებას და მეორე ვადის პერიოდში განსაკუთრებით ადამიანებს სრული მოლოდინი ჰქონდათ, რომ ოკეი, კაი, რავი, აი ავიტანთ კიდე რაღაცა, კიდე არ გვინდა ქუჩაში გამოსვლა, კიდე არ გვინდა რაღაცა დაძაბულობა, არ გვინდა ეს რომ რაღაცა, მაგრამ დაველოდებით და ბევრს ჰქონდა მოლოდინი, რომ იქნება საპარლამენტო არჩევნებზე, საპარლამენტო არჩევნებზე რაღაცას შევწმ.
და რაც მოხდა სინამდვილეში მოხდა ის რომ ხელისუფლებამ ეს ხალხი გადააგდო. ხო მე არ ვამტკიცებ და გუშინაც ყველგან ამას ვიზახ. მე არ ვამტკიცებ რომ არჩევნები დაყალბებული არის 20%. არ მჯე, არ ვიცი, არ შეიძლება იყოს, მაგრამ არ ვიცი, მაგას ვერ გავსვამ. მაგრამ ზუსტად ვიცი ერთი რამე, რომ როდესაც ჩვენ მოვილაპარაკეთ ხელისუფლებასთან ამ საარჩევნო სისტემაზე, 120-ზე როცა შევთანხმდით, 30 მაჟორიტარი ყველა ვიცოდით, რომ ბიძინამ დაიტოვა იმისათვის, რომ უმრავლესობა მოეპოვებინა. და მაჟორიტარების დატოვა სხვა შინაარსი არ ქონია. ერთადერთ შინაარსი იყო ის, რომ დაიტოვა იმისათვის, რომ თუ ვერ შეძლებდა უმრავლესობის აღებას და შეძლებდა მაჟორიტარები შეძლებდა უმრავლესობას და მთავრობის დაკომპლექტებას. აიო, ჩვენ თავიდანვე ყველა ვიცოდით, რომ გადამწყვეტი იქნებოდა მეორე ტურები, იმიტომ ისიც გასაგები იყო, რომ უმრავლესობაში ამ მაჟორიტარულ ოლქებში იქნებოდა მეორე ტურები. ანუ თავარი ამბავი იყო პირველი ტურის მერე ტაბლოზე რა დაიწერებოდა. ტაბლოზე როცა დაწერეს 48% რაც არის გაყალბებული. ეგ არის ხვარი რეალობა. ჩვენ ვარ ხვარი რეალობაში. ჩვენ გამორჩეველი როცა უყურებს 48%, განცდა აქვს რომ ამათ უკვე მოგებული აქვს. აზრი აღარ აქვს მეორე ტურზე გასვლას. მაგრამ იქ 48-ის მაგრამ თუ ეწერებოდა 42-43%, სულია ხვარი რეალობაში. ჩვენ გამორჩეველს ეგ განცდა რომ მეორე ტურში ვივზვით. ჭიდაობდა შანსია რომ ხელისუფლება შეიცვალოს. ამიტომ გაყალბება რო იყოს 3%-იც კი, 4%-იც კი, ამ შემთხვევაში ეს არის არსებითი რეალობა. ეს სულის ბოლოსურათ ის კი არ არის გიგის პარტიამ რამდენი იყო, ნიკას პარტიამ და გიშმა რამდენი იყო. ბოლოსურათი არის ის ხელისუფლებაში რჩება ოცნება, თუ მოდის ოპოზიციური კოალიცია. ეს არის გადამწყვეტი და ეს გააკეთეს მინიმუმ ამდენი 100%-ით და 48%-ით მინიმუმ ამდენით მაინც გააკეთებს. კი, მაგას ვიზახი რომ ამაში ვარ 100%-ით დარწმუნებული, რომ მინიმუმ ამდენით გააყალბეს, რომ ბოლოსურათი ეს დაედოთ სპეციალურად გააკეთეს ეს. ანუ მე მგონია რომ ოთო ჩემ გარშემო ესა, მე მგონია რომ ამითი ბევრი ადამიანი, რომელიც მართლა ელოდებოდა მეორე ვადის დასრულებას და საპარლამენტო არჩევნებს, რომ რაღაცა შეეცვალა, რომ რაღაცა შანსი და პერსპექტივა მაინც გამოჩენილიყო, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების პირობებში არანაირი რესურსი არ არსებობს, რომ ეს ქვეყანა ჭაობიდან ამოვიდეს. და ბოლომდე გულწრფელი რომ ვიყო ამ პირობებში ჭუათ ყოფილ პარტიებს ოპოზიციაშიც კი არ უნდა უნდოდეს ახლა ხელისუფლებაში მოყვა, ისეც საშინელ დღეში ვართ ახლა და ისე ღრმავდება კრიზისი. ჯობია პრაგმატულად პოლიტიკური მართლა პოლიტიკური პრაგმატული თვალსაჩინო ჩვენ რო ჩათალახები ვიყოთ, ჯობია დაელოდო რომ ბოლომდე ჩამოიშალოს და მერე აიღო ძალაუფლება ხელში, ვიდრე ახლა მოხვიდა ძალაუფლებაში. მართლა ეგეთი რეალობა არ ისეთი კატასტროფა. ამიტომ მე მგონია რომ ყველა ეს ხალხი, ან მე ახლა მოწოდებს ვისმენდი სხვადასხვა პოლიტიკური ლიდერებისგან, მე მგონია რომ ყველა ეს ხალხი, ვისაც ეს განცდა ქონდა რომ შანსი იყო რომ რაღაც შეეცვალა, თუნდაც რაღაცა პატარა პერსპექტივა მაინც გაჩენილიყო, რომ ეს ქვეყანა დაძრულიყო წინ. ყველა ეს ხალხი მგონია რომ გამოვა. ყველანაირი ჩვენი მოწოდებების გარეშე მგონია რომ ისინი არიან ძალიან გაბრაზებულები, რომ განცდა აქვს რომ წაართვეს პერსპექტივა და იმის წარმოდგენაც კი რომ კიდე 4 წელი ეს უსაქმური კომკავშირლები, რომლებიც ახლა გამოდიან და ბრიფინგებს ატარებენ ყოველ დღე და აქეთ რაღაც ისულებს გვაბრალებენ, კიდე იქნებიან ხელისუფლებაში და ქვეყანა დარჩება ამ რაღაცა ბრეჟნევის ზასტოის, ნუ ზასტოიში ვარ და ან ჩამოიშლება საერთოდ. მგონია რომ მე მაგიჟებს, ანუ და მგონია რომ ეგეთი ხალხი ბევრია, რომ წარმოიდგინო 4 წელი კიდე ესენი იქნებიან და კიდე ესე უნდა გააგრძელონ, ჭკუიდან გადავყავ ხა მართლა, ანუ წარმოუდგენელია, წყობიდან გამოდიხარ და ეგეთი მგონია რომ ბევრია ამ ქვეყანაში და გონიერი ხალხი ხვალ გამოვა.